Hyundai sinduri წარმომადგენლობა საფონდო ბირჟაზე აქციებს განათავსებს. Არსებული ინფორმაციით კომპანიის აქციების საწყის იღირებულება $22-23 იქნება. Როგორც იკვლევა, Hyundai სინდური ფილიალი თანამშრომლებს აქციების შესაძენად $2 ფასდაკლებასაც თავაზობს. Კომპანიის მიერ აქციების სინდურ საფონდო ბირჟაზე საჯაროდ განთავსება ბირჟის ისტორიაში ყველაზე მსხვილი IPO იქნება. Ამჟამად IPO-ს ღირებულება 3 მილიარდადაა შეფასებული. Მსხვილი ინვესტორებისთვის აქციები ხელმისაწვდომი 14 ოქტომბრიდან, საცალო გაყიდვებისთვის კი 15 ოქტომბრიდან იქნება. Ცნობისთვის, Hyundai-ის აქციები სამხრეთ კორეის საფონდო ბირჟაზეც ივაჭრება და ერთი აქციის ღირებულება $183 შეადგენს. Singapore's finansori korporatsia Overseas Chinese Banking Corporation 1 noyembridan Rusetidan dakavshirebul nebismier operatsias shetsqvets. Informatsias Bloomberg-is tsqaroebze daqrdnobit avrtseleps. Korporativuli da satsalo klientebistvis dagzanul shetqobinebashi OCBC mizezat operatsiul gamoatsoebs sasakhelebs, romlebits Rusetis mimart sanktsiebis gamo maregulirebeli motkhovnebis datsvas ukavshirdeba. Bloomberg-is tsqarogan martavs rom transaktsiebi, romlebsats OCBC da misi simdidris martvis ganqopileba Bank of Singapore tsqveten Rusetchi kontragentebis monatsileobit pirat gadaritsqvebs. Ეს ტრანზაქციები ასევე რუსეთის მონაწილეობით საქონლის ტრანსპორტირებას, ტვირთისა და მომსახურების მიწოდებას ან რეალიზაციას მოიცავს. მოელიან, რომ ამ შეზღუდვებს OCBC-ზე მნიშვნელოვანი გავლენა არ ექნება, რადგან ბანკმა ბოლო ორი წლის განმავლობაში რუსეთთან დაკავშირებული კლიენტებისთვის ახალი ანგარიშების გახსნა უკვე შეწყვიტა. Bloomberg-ის შეფასებით, რუსეთთან დაკავშირებული ყველა ტრანზაქციის შეწყვეტით OCBC აჩვენებს, თუ როგორ ხდებიან ბანკირები უფრო ფრთხილები, რადგან უკრაინასთან რუსეთის ომი მესამე წელია გრძელდება, რაც უფრო მეტ სანქციებსა და რეგულაციებს იწვევს. Ცნობისთვის, OCBC ბანკ ფინანსური კორპორაცია სინგაპურის უძველესი ბანკი, რომელიც 1922 წელს სამი ადგილობრივი ბანკის შერწყმის შედეგად შეიქმნა და სინგაპურის სიდიდით მეორე ფინანსური ორგანიზაციაა. ამასთან OCBC სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაში აქტივების ფინანსური მომსახურებით მეორე უმსხვილესი ჯგუფია, რომელსაც Moody's მიერ AA1 რეიტინგი აქვს მინიჭებული. HSBC ახალი მთავარი აღმასრულებელი დირექტორი ჯორჯ ელხედერი წელიწადში დაახლოებით $300 მილიონ ხარჯების შემცირების გეგმაზე მუშაობს. ამ გეგმამ შეიძლება მოიცვას ბანკის ზოგიერთი მაღალი თანამდებობის პირის თანამდებობიდან გათავისუფლება. ამის შესახებ Financial Times ინფორმირებულ წყაროებზე დაყრდნობით წერს. მომღერალმა Taylor Swift-მა ფლორიდაში ქარიშხალ მილტონითა და ჰელენით დაზარალებული ხალხის დასახმარებლად შექმნილ ფონდში $5 მილიონი გადარიცხა. ამის შესახებ ინფორმაციას საქველმოქმედო ორგანიზაცია ავრცელებს. დონაცია მომღერალმა მას შემდეგ გაიღო, რაც ფლორიდას ორი კვირის ინტერვალით ორი ქარიშხალი დაატყდა თავს და შტატის ჩრდილოეთ ნაწილში მნიშვნელოვანი ზიანი წყალდიდობიდან ნგრევა გამოიწვია. Swift-ის საკონცერტო ტურნეზე ერას ტური კონცერტებს 18 ოქტომბრიდან სწორედ ფლორიდის შტატიდან განაახლებს. ბოლო ინფორმაციით მესამე კატეგორიის შტორმა ფლორიდაში კატასტროფული შედეგები გამოიწვია. Fox News-ის ინფორმაციით ცაროსტას ოლქში, რომლებიც ერთ-ერთი პირველია, სადაც შესაბამისი უწყებების სტიქიის შედეგებს იკვლევენ, სანაპირო ბარიერული ინფრასტრუქტურა დაზიანდა, მოსახლეობის 75% კი კვლავ ელექტროენერგიის გარეშე რჩება. სტიქიით დაზარალებულ არეალში მიმდინარეობს ზებნაშველის ოპერაციაც. ოფიციალური ინფორმაცია მსხვერპლის შესახებ არ გავრცელებულა. Modis Industries ფრანგულმა კონგლომერატმა Kering-მა ჯგუფის უმსხვილესი ლეიბლის Gucci-ს აღმასრულებელ დირექტორად Stefano Cantino წარადგინა. Cantino ახალ პოზიციას 1 იანვრიდან დაიკავებს და Jean-François Palus შეცვლის, რომელმაც გასულ წელს თანამდებობა დროებით დაიკავა. 57 წლის Cantino Gucci-ს მაისში იტალიურ მოდის სახლის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილის პოზიციაზე შეუერთდა. Cantino 5 წელი Louis Vuitton-ში LVMH-ის უმსხვილეს ბრენდში გაატარა, სადაც იმიჯის მიმართულებას უძღვებოდა. მანამდე თითქმის 200 წლების განმავლობაში მუშაობდა Prada Spa-ში, მათ შორის კომუნიკაციებისა და მარკეტინგის დირექტორის თანამდებობაზე. Gucci-ში Stefano Cantino Kering-ის აღმასრულებელი დირექტორის თანამოადგილეს Francesca Bellettini-ის დაქვემდებარებაში იქნება. ცნობისთვის, Jean-François Palus-ი დროებით CEO-ად 1 წლის წინ Marco Bizzarri-ის წასვლის შემდეგ დაინიშნა. ანალიტიკოსთა თანაწილის შეფასებით Cantino-ს დანიშნა დადებითი სიახლეა Gucci-სთვის, რადგან მოდის სახლს გარე გამოცდილება და უფრო რადიკალური მიდგომები ესაჭიროება. Gucci-ს მოდის სახლი ფრანგული კონგლომერატის Kering-ის საოპერაციო მოგების დაახლოებით 2/3-ით შეადგენს. Gucci-ს შემოსავლები განსაკუთრებით ჩინეთიდან პანდემიით გამოწვეული შეზღუდვების ხანგრძლივების გავლენითა და ფუფუნების საგნებზე მოთხოვნის ვარდნის შედეგად შემცირდა. ორშაბათის მონაცემებით სავაჭრო სესიის დაწყებამდე Kering-ის აქციების ღირებულება თითქმის 1%-ით იყო გაზრდილი, თუმცა მთლიანობაში მიმდინარე წელს კონგლომერატის აქციების ფასი 40%-ზე მეტითაა დაცემული. საჰაერო ტრანსპორტის საერთაშორისო ასოციაციის ცნობით აგვისტოში გლობალური საჰაერო ტვირთების მოცულობა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 11.4%-ით გაიზარდა. დინამიკა ზედიზედ მეცხრეთვეა ორნიშნა პროცენტულ ზრდას აჩვენებს. IATA-ის მოხსენებაში აღნიშნულია, რომ ყოველთვიურად ეს მაჩვენებელი 0.2%-ით მცირდება. აგვისტოში საერთაშორისო საჰაერო ტვირთების მიწოდების მოცულობა წლიურად 12.4%-ით გაიზარდა. ძლიერი ზრდა დაფიქსირდა აზია-წყნარი ოკეანის რეგიონში, ლათინურ ამერიკაში, ახლო აღმოსავლეთსა და ევროპაში. აფრიკაში საჰაერო ტვირთების მოცულობა გაიზარდა 7.5%-ით, ხოლო ჩრდილოეთ ამერიკაში 4.8%-ით.
Irlandiuri gadamzidavi Rainieri, romelits mkatsri shezgudvebitaa tsnobili akhali tsesis shemoghebas gegmavs. Amrigad 2025 tsilis maisistvis gadamzidavi gegmavs khagaldis shasxdomis baratebze da saregistratsio dakhlebze uari tkvas. Rogorc Rainieris aghmasulebelma direktorma Michael O'Leary-m ganatskhada, qvala mgzavs aeroportchi misulamde mouzevs prenebis dajavshna onlainan aplikatsiis sashualebit. Tsinaumdek shemtkhovashi mgzavrebs shasxdomisas damatebit dakhlebit 65 evros gadakhda mouzevt. Air France მომავალი წლიდან ბორტზე უფასო Wi-Fi სერვისის დანერგვას გეგმავს. ფრანგული ავიაკომპანიის პირველი ბორტი ფრენებზე მგზავრებისთვის უფასო ინტერნეტის მიწოდებას მომავალი წლიდან განახორციელებს. როგორც კომპანიაში აღნიშნავენ, მომსახურება საბოლოოდ ხელმისაწვდომი იქნება ავიაკომპანიის ყველა თვით მფრინავზე. Air France-ში ანცხადებენ, რომ მომხმარებლებს შეიძლებათ გაგზავნონ მონაცემები და ითამაშონ ონლაინ თამაშები რამდენიმე მოწყობილობის ერთდროულად დაკავშირების შესაძლებლობით.